საქართველოს 19 წლამდე ნაკრების წარმატებული მატჩი ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში. ვასილ მაისურაძის გუნდმა გახსნითი შეხვედრა მასპინძელ შვეიცარიასთან გამართა და დამეჯერებელი ანგარიშით 2-0 დაამარცხა. პირველი გოლი ქართველმა ფეხბურთელებმა 32 წუთზე გაიტანეს. თავი დავით დარციმელიამ გამოიჩინა. მატჩის დასრულებამდე რამდენიმე წუთით ადრე კი გიორგი პაპუნაშვილმა შვეიცარიელთა კარი მეორე დაიღო და საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. ვასილ მაისურაძის გუნდს ელიტ რაუნდის მესამე ჯგუფში 3 ქულა აქვს და ისრაელთან ერთად პირველ მეორე ადგილს ინაწილებს. მომდევნო მატჩს ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელები 27 მაისს კვიპროსთან გამართავენ.